Coiris astrologiuri prognozis stroa, ce se teși în ahut rascuet, cu astrologi de ezotericosi, anzoro dișarie. Tilam și dobicea sa cartelul dresuț de sami maisia. Sam caroși da debiti energia modis. Dres emoțiurat cu nigrdzunopt, carcoul trilebas. Tvens horba și ahali periodi datka. Și grdzunebis tone zeamas, grdzunopt, ahikot. Da, თქვენგან მოქმედება საჭირო. Ირგვლივ ყოფებს მიანიჭეთ ბედნიერება და ნუ შეგეშინდებათ კონტაქტის. Დღეს ენერგო ვამპირები გააქტიურებულები არიან. Დაიცავით თქვენი თავი ენერგია, ნუ აყვებით მათ პროვოკაციებს და შეინარჩუნეთ სიმშვიდე. 23 მაისი არ არის შორგზაზე გადაასაადგილებლად კარგი. Თქვენ ნუ დაიწყებთ ახალ პროექტებს. Დღეს მხოლოდ მოლაპარაკებები, შეთანხმება და საქმის განხილვა არის სასიკეთო. Დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია ნუმეროლოგიურად 7, 16 და 25 რიცხვში დაბადებული ადამიანებისთვის. Თქვენი კარმული მისია დღეს იპოვოთ თქვენი ადგილი. Საკუთარ თავს დაუსვათ კითხვები, სად ხართ, რატომ ხართ აქ, რა მიზნები გაქვთ და შინაგანი ფორეაქი, კონფლიქტები, გაქცევის სურვილი სიტუაციებიდან უნდა ჩაახშოთ. Გჭირდებათ პასუხები და პასუხებს აუცილებლად მიიღებთ. 23 მაისი პოზიტიურია თევზებისთვის, კურუებისთვის და თხისრკებისთვის. Თქვენი ენერგია ბალანსშია, განახლების ენერგია იგრძნობა და თუ რამის წამოწყება გსურთ, დღეს აუცილებლად განიხილეთ, ჩაინიშნეთ. Დრო არის განწმენდის, განთავისუფლების, იმ წარსული მავნე ენერგიებისგან და ემოციებისგან, რაც ხელს გიშლიდათ, რომ თქვენს მიზანს მიგეხციეთ. Ლომებო და მერწყულებო დღეს არ წამოეგოთ პროვოკაციებს. ეცდებიან თქვენი იდეები, აზრები, არ გაითვალისწინებთ. Თქვენს გაღიზიანებას ცდილობენ, ამიტომ შეინარჩუნეთ სიმშვიდე დიდებულად და ეცადეთ, რომ დღე წარმართოთ პოზიტიურად. Დღევანდელი დღე სხვა ზოდიაქოს ნიშნებისთვის მეტ-ნაკლებად ჰარმონიულია.